არ მჯერა რომ დღეს ოცნებას ავიხდენ. იმ ძეგლთან ვდგავარ, კაცი რო ძაღლს აღჩვავს. ეს ულამაზესია, აი ძალიან ლამაზია. გამარჯობა მეგობრებო, ვინც არ მიცნობთ, მე ვარ დათო ლუტიძე ნიუ-იორკიდან და დღეს მე გესაუბრებით თუ რა არის ჭეშმარიტი სიყვარული. განახებთ აქედან ხეს. ნახე. სპაიდერმენს აქ იღებდნენ. დილა მშვიდობისა მეგობრებო, ეხლა გავდივართ, მივდივართ სავარჯიშოდ. როგორც კი ხის ქვეშ გააჩერებ, ეგრევე ზედა ჯოვანას ჩიტები. მოვედი მეგობრებო, ეს არის რიტუალი, რომ მოვდივარ ხოლმე ერთი 5 წუთი ესე მანქანაში ვზივარ და ვფიქრობ, სანამ წავედით. მოვედი როგორც იქნა. ჟიმის გაკეთება მინდოდა, მაგრამ როგორც ყოველთვის დაკავებულია და ველოდები, სანამ ბიცეპსებს ვაკეთებ. ეხლა შემოვედი მაღაზიაში, ცოტა მომშვიდასავით და ვფიქრობ ჩიფსები ხო არ შევჭამოთ რო და საქართველოში ბევრად გემრიელი ჩიფსები გვაქვს. ბატონო თემურ ჭყონია, ესეთი კოკაკოლები გაგვიკეთეთ. გემრიელი, ძველი გემოთი. და ყველაზე ლეგენდარული თეთრი სახლის ჩიზბურგერები, ყველაზე დედამო. მოკლედ დღეს ძალიან სამწუხარო ამბავით უნდა დავბრუნდე. წარმატების გზაზე ყოველთვის არის ისეთი რაღაცა, რაც ხელს შეგიშლის და პირველი ესეთი ხელიშეშლაც გამოჩნდა. მანჰეტენზე ვარ, ვბრუნდები სახლში დაღლილი, სამსახურიდან ძმაკაცს ველაპარაკები. ვახ, გვერდიდან მეტაკება ვიღაცა. გავიხედე და ვხედავ, რომ ვიღაცამ მარჯვნიდან დამარტყა. სამწუხაროდ ვიდეო ვერ გადმოვიტანე კომპიუტერზე და რაღაცნაირად წავშავდი, მაგრამ მანამდე მქონდა თვითონ კამერაზე გადავიღე და იმ ნაწილს განახებთ. გადავაჩერებინე გვერდზე, რომ შევამოწო მანქანა დაზიანებულია თუ არა. გავუჩერე გვერდზე მანქანა, არანაირი ზიანი არა აქვს მეთქი, გაგიშვებ მეთქი, არ ინერვიულებ, არც პოლიციას ვეძახი მეთქი, არც არაფერს და გადმოვედი მანქანიდან, უნდა შევამოწო და ვხედავ, აი ესე თეთრად, აი ესე გასმულია, ესე ცოტა შეჭეჭყილები აქვს რაღაცეები და არ მოტყდა ეგრევე, გაიქცა და გავფრაზდი, ჩავჯექი მანქანაში და გავეკიდე. გამარჯობათ მეგობრებო, მოვედი აბანოში, რომ დიდი დღის შემდეგ ცოტა გამტვირთვა მივიღო. დავასვენე თავი, ტვინი. რომ ხანდახან თავი უნდა განათავისუფლოთ, უაზრო და ცუდი ფიქრებისა, რომ ახალი და ახალი კაი იდეები მოგივიდეს. ეს არის ჩემი საყვარელი საუნა. კვირაში ერთხელ მოვდივართ ხოლმე აქ. ეხლა არ ჩანს არაფერი, რომ ცოტა განვიტვირთოთ ხოლმე. ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლიათ აღმოაჩინოთ თქვენი სიმღერის ნიჭი. ეს ლომბარდებში დატოვებულ ზამთრებს. მივდევ და არ ჩერდება რა, ვუსიგნალებ და არ ჩერდება და ბოლოს ძალიან გავღიზიანდი. მარჯვნივ შევხვიე და კაკრას მაგ დროს მაგ მომენტში გადაუკვეთა წინ მანქანამ, როგორც კი დავინახე რომ გაჩერდა, ეგრევე გადავხტი მანქანიდან, მივარდი და მეთქი ეხლა მოვაგლიჯავ თავს. არა ძალადობას, რა თქმა უნდა. ეხლა ერთ ადგილზე მივდივარ, ლონგ აილენდზე მოვხდი. ლონგ აილენდი არის ნიუ-იორკის ცოტა მარჯვნივ. ლონგ აილენდია, ეგრე ქვია მოკლედ. და ვასხავ ბენზინს და არ ვიცი. ეს რა ბენზინია, იმედია ცუდი არ არის. კი გადავიხადე ქეშიერთან, მაგრამ არ ვიცი თუ მუშაობს. ძალიან მაგარ ადგილზე მივდივარ და იმედია ღია იქნება. შენო ნიუ-იორკელი ხარო და გოიმი ხარო, ეს უნდა აწიოთ ხოლმე. ესეთი რაღაცა, მაგრამ მაინც არ მუშაობს. მე მგონი ეს ქალი რაღაცებს მატყუებს. ან მართლა გოიმი ვარ. აქაც ყოფილა ინსტრუქცია და გოიმი არ ყოფილა, თურმე ის არ მუშაობს, მაგრამ რატომღაც ესეც არ მუშაობს. ყველაფერი მე მემთხვევა. ეს ბოლო წვეთამდე. ეხა ვარ კაცი რო ძაღლს აღჩვევს, აი იმ ძეგლთან ვდგავარ, კაცი რო ძაღლს აღჩვევს. შემიცოდასავით რა. აი ესეთი თბილი გული მაქვს რა. ვეუბნები რომ არ ინერვიულო მეთქი. პოლიციას არ ვეძახი, შენ გადააყენე მეთქი და მოგვარდეთ მეთქი. ნიუ-იორკში ძალიან ძვირი ჯდება მანქანის გაკეთება. თვითონაც ზოგადად არც იხდიან, იმიტომ რომ დაზღვევა გიკეთებს მანქანას. რავ, არა მაქვსო. დამიშვიო დეიდა ჩემი ცუდად არისო ოპერაცია გაიკეთაო რაღაც. კი ვიცოდი რომ რაღაცეებს ბლეფავდა და იტყვებოდა, მაგრამ მაინც შემეცოდა და ყველანაირად შევდივარ მეთქი შენ მდგომარეობაში. Я верю, это главное. Пусть Бог будет рядом с твоими планами.. В небе будет моментами облачно, под небом нет ничего. ეხა საშინელებათა ფილმებში ადგილები როა, ეგეთ ადგილზე ვარ და გამოხტება ეხა რეიკი და გამოხტება ეხა რაღაცა. გავიდა ერთი კვირა. ვურეკავ, რომ მეთქი რა შვები ჯოშ, რა შვები ხომ მუშაობ? კიო, ვაგროვებო, გადმოგირიცხავ მალეო. გავიდა ორი კვირა, ვწერ და არ მომდის პასუხი. ისედაც ვიცოდი რომ გადამაგდებდა, უბრალოდ მე ვიცი მაგის საშუალება და ცოტა იმედი დავიტოვე, რომ ცოტათი მაინც შევცვლიდი მაგ ადამიანს, ცოტა რაღაც კაცურობას მაინც ვასწავლიდი. ამ სიკეთეს მაინც დაინახავდა და შემდეგ ამ სიკეთეს სხვასაც გავუკეთებდა. სამწუხაროდ, და ეხლა რა აზრზე ვარ და სადაც ვნახავ დედას მოვ. არა ძალადობას, მე უკვე მივიღე ჩემი გადაწყვეტილება და არც ვნადვილობ მაგაზე. ვიდეოებს ისე ვცდილობ გადავიღო, რომ ზუსტად ის vibe და ის ენერგია გადმოვცე, რასაც მე ვგრძნობ და რაც ამერიკაში იგრძნობა. გამარჯობათ მეგობრებო. მოვედი და ეხა განახებთ სად მოვედი. დახურულია შიგნით ვერ შევდივარ, მაგრამ ნახეთ რა ლამაზია. სამწუხაროდ გვიან მოვედი, მაგრამ აი ძალიან ლამაზია. ხანდახან მოტივაციაც უნდა აიღოთ ხოლმე. რატომღაც მეგონა რომ Lamborghini ეყოლებოდა, შენ რაღაც შემეშალა ადრე ვნახე და Lamborghini სანახავად მოვედი, მაგრამ არც ამაზე არ ვიტყოდი უარს. მაგრამ Lamborghini ჩემი ოცნებაა. ერთ დღესაც მეყოლება. მიმი რო არის ესე რო დგას ბიჭი ფანჯრის წინ და რო უყურებს და მერე რომ მომავალში ეყოლება. ჩემზეც გააკეთეთ მერე ედიტები მომავალში. მაინც ესე დავიჭერ. არავინ არ მყავს რომ დაიჭიროს და ესე. არა, მოიცა, ეხლავე დავდავ, მოიცა. ეს შევეცი. აქ დავდებ და აქედან გადამიკეთეთ. აქედან გამიკეთეთ ედიტები. ნახეთ, აი ჯერ რა ტრაკი აქვს, უფ. უფ, რა ტრაკი. ვარ ძალიან გვიან მოვედი ეხლა, იმიტომ რომ საქმეებზე ვიყავი და ერთი უცბად გამახსენდა, რომ აქაც შეიძლებოდა შემოსვლა ეს ადგილი და ცოტა მოტივაციის მიღება. ნუ ეხლა ინტერნეტში ისედაც ბევრი გექნებათ ნანახი, მაგრამ ჩემი ხელიდან დანახული მაინც სხვა. კაი, ეხლა წავედი Lamborghini-თან და იმედია იქნება. აქეთ ჩაყოლებაზე luxury ბრენდებია. Loro Piana, Versace, Prada, იმედია სწორად. მოვედი როგორც იქნა, მოვაგენი და აი ამას შეხედეთ. აი ულამაზესია, აი ჰურაკან. აუ, ძალიან მაგარია. In another life, maybe it was you and me. Maybe there we loved each other right. And we were happy together. Maybe in that life we did all the things. ეხლა ნამდვილად ჩემ ოცნებასთან დამაედითეთ. დამაედითეთ. You look lonely. I can fix that. ერთ დღესაც ჩემი იქნება. იმენა connect-ს ვგრძნობ, connect-ს. Connection-ი გვაქვს მე და ამას. Eye contact-იც გვქონდა. ეს ამათი შუშებით ჩემი მანქანისავით გასაწმენდია. მოვა დრო და აუცილებლად მეყოლება. დაიმახსოვრეთ. ძალიან ბევრი რამე გველოდება წინ და ყველას ძალიან დიდი მომავალი გვაქვს და ყველა აუცილებლად მივაღწევთ და ავეხდენთ იმ ოცნებს და მიზნებს, რაც გულში გვაქვს. ერთად ვიქნებით ამ გზის ბოლომდე და თქვენი მოტივატორი ვიქნები და შეიძლება ჩემი მოტივაციის გამოც მიაღწიოთ ძალიან ბევრ რამეს და ეს არის ჩემი მიზანი. ნახვამდის. მინდა იცოდეთ, რომ ეს ოცნება არ არის უბრალოდ მატერიალური. არ არის აქ საუბარი ფასზე, არ არის აქ საუბარი ბრენდზე. უბრალოდ ისეთი გრძნობაა, რასაც სიტყვებით ვერ გადმოსცი. და დარწმუნებული ვარ, თქვენც გაქვთ ეგ გრძნობა. ეხლა კი ნამდვილად ნახვამდის. დაცვა მოვიდა ეხლა, მაკვირდება. რას ვშვევი? რას ვიღებ ამდენს? კი არ იცი რომ ერთ დღესაც მოვალ და წავიყვან აქედან მანქანას. ჰურაკანს. ეხლა კი მართლა ნამდვილად ნახვამდის.